ძირითადად ჩემი ნამუშევრების წამყვანი არის ხაზი. იმიტომ რომ ხაზში უცებ იქნება კომპოზიცია და ჩემს გონებას მიყვება. აღარა აქვს უკვე მნიშვნელობა დღის რომელ პერიოდში. მთავარია რომ ერთხელ შეიძლება შუა ღამისას ვერ დავეძინო, ავდგე და დავწყო მუშაობა. ხაზები, ფერები, კონტურები და გამორჩეული სტილი. ეს რუსუდან ფეტვიაშვილის ხელწერაა. ქართველი ხელოვანის, რომლის შემოქმედებაც საქართველოს ფარგლებს დიდი ხანია გაცდა და მსოფლიო მასშტაბით საკუთარი ადგილი დაიმკვიდრა. ხატვა რომ დაიწყო 2 წლისაც არ იყო. მისი ინტერესები ფუნჯების მიმართ ბავშვური გატაცება სულაც არ აღმოჩნდა და 6 წლის ასაკში პირველი პერსონალური გამოფენაც შედგა. Ნეცო კაბა, რომელიც იყო ვარდისფერი, იყო რაღაცა მაქმანებით და თმები მქონდა გაშლილი და ეს იყო ჩვენთვის ძალიან იშვიათობა, ამიტომ როგორც წესი ყოველთვის მეც ვარ შარვალი და ყოველთვის ბიჭივით ვთქო ასე დავხტოდით მე და ჩემი და-ძმები ხეებზე და ძალიან ისეთ ყოჩაღი ბავშვები ყავდა გოგოსავით მეც ფაქტურად პირველად რა და ვიყავით ძალიან ბედნიერი. ოღონდ დიდი წრე იყო, ქალბატონელი ნეახლედიანი ლაპარაკობდა რაღაცას მიმის გვერდზე ვიდექი და ეს ჩემი ხელები ბავშვები ყოლა დავამახსოვრდა და უფროსები მარტო წელს ქვავით. აი ძალიან ისეთი ძალიან ეფექტური ის იყო ჩვენთვის სურათი. ჯერ კიდევ ბავშვობის წლებში შესრულებულ ნამუშევრებში ჩანს სამყარო, რომელიც დროს არ ემორჩილება. საბჭოთა წლებში გამართული გამოფენის დროს სტუმრები 12 წლის რუსუდან ფეტვიაშვილის ნახატებში ჯვარცმას, შობას, სიკეთისა და ბოროტების ბრძოლას ხვდებოდნენ. თელი საბჭოთა კავშირის ტერიტორიებიდან იყო უზარმაზარი ხალხის მოძღვაობა, ამიტომ ორი კვირით იყო გამოფენა და სამთვეზე ადრე ვერ დაკეტეს, ვერ აფრთ, იმიტომ რომ ულევი რაოდენობის ხალხი მოდიოდა ზუსტად იმიტომ რომ მაშინ თავისუფალი გამოხატვის საშუალებები არ იყო და აი თავისუფლებასთან რაღაცა კავშირი იყო, იმიტომ რომ ბავშვი სრულიად ისე უშუალოდ გამოხატავდა რასაც უნდა იმას და ამიტომ ეს რომ უფროს გამოეხატა შეიძლება საერთოდ ციხეში აღმოჩენილი იყო და ალაგ-ალაგ მესმოდა ეს ყველაფერი, იმიტომ იყო შთაბეჭდილებების წიგნები ძალიან ბევრი, ძალიან რომელსაც დეჩებ საერთოდ მალავდა, არ მაკითხებდა ხოლმე რომ მე ესე ვთქვათ არ ყოფილიყავი ჩემს საკუთარ თავზე დაფიქსირებული, იმიტომ რომ ბავშვი საკუთარ თავზე დაფიქსირდა, ეს ვეღარ გაიზდება. ანუ მას თავისუფლება ეზღუდება, ის საკუთარ თავზე ხდება კონცენტრირებული და ის ასე ვთქვათ შეჭყვეტავს ძდას. ბავშვობაში ორი მხატვრობა ჰქონდა. ერთი ისე მხატვრობას ეწახდა, მეორეს სამუშაოს და საკუთარ ყოველდღიურობას ასახავდა. ქმნიდა ტილოებს და ფიქრები ფერებით გადმოჰქონდა. დრო კი გადიოდა. წლების განმავლობაში პატარა მხატვართან ერთად გაიზარდა ნამუშევრების მასშტაბებიც. მიდგომა, რასაც ქვია და აზროვნება ხელოვნებაში, ფაქტობრივად არ შეცვლა. ხა ეს არ ჩემ ბავშვობის დროინდელი 12 წლის ასაკში გაკეთებული ნამუშევარი ერთ-ერთი. ეს ნამუშევრებია, ეს ფერადი აკვარელი და ტუში და აკვარელი, ესენი ტუშები. ასე რომ რომელსაც მთელი ჩემი ნამუშევრები ეყრდნობა ზოგადად, აი ჩემი მსოფლმხედველობა ეყრდნობა ეს ნამუშევრები, რომელსაც ეს ვთქვათ ბაზა და მე უკვე ვთქვათ სხვა ნამუშევრები აღმოცენდება. ეს დარჩა ეს მიდგომა ჩემი, უბრალოდ ბავშვობა მაინც ბავშვობაა და ბავშვობას უფრო მეტი ისახლავს. მეტი სიყვარული მე მგონი. წლების განმავლობაში იყო არაერთი წარმატება, თუმცა დღემდე გამორჩეულად რჩება ცხოვრების ეპიზოდი, როცა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ სახარებაზე მუშაობა შესთავაზა. მაშინ იყო 90-იანი წლები, ძლივს რო გაიარა ადამიანმა ეს ომის პერიოდი და ის და ასე ვთქვათ ძალიან ძიმე იყო ჩემთვის რა, ფაქტიურად მთელი სულიერი ძალები მქონდა გამოცლილი და მისი უწმინდესობა შემოთავაზება ეს იყო როგორც აი ჟანგბადის რაღაცა, აი ერთი კლუბი, აი წყლის კლუბივით იყო რა ჩემთვის მოსასულიერებლად და სამი წელი ვმუშავე სახარების მინიატურებზე, რომელიც იყო ხელნაწერი სახარება უნიკალური თავის მხრივ, იმიტომ რომ იყო თითო ხბოსტყავი, იყო თითო ეტრაზე კეთდებოდა, ეს იყო ჩემთვის სულიერი ძალების მოკრების საშუალება, რომ გამოგძელებინა ცხოვრება, იმიტომ რომ ფაქტიურად აღარ მქონდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი იყო ჩემთვის. მადლობა მის უწმინდესობას ნამდვილად, რომ ეს იყო ძალიან დიდი დახმარების ხალი ჩემთვის. არასდროს არ მოვიწყდება ეგეთი რაღაცები, არასდროს. ფეტვიაშვილების ოჯახში ხელოვანები ზრდებოდნენ, თუმცა და-ძმას რუსუდან და დიმა ფეტვიაშვილებს წლების განმავლობაში ახლა პირველი ერთობლივი გამოფენა აქვთ. ორი ხელოვანის უახლესი ნამუშევრები მხატვრის მეუღლის, თემურ ბადრიაშვილის ხსოვნას მიეძღვნა. ეს იყო არაჩვეულებრივი ადამიანი, თემურ ბადრიაშვილი, რეჟისორი და მხატვარი. და იყო უგანათლებულესი ადამიანი და ულამაზესი. ჩვენ ძალიან დიდი ხანი ერთმანეთს ვიცნობდით. 23 წელი ვიცხოვრეთ ერთად. 16 წელს ვიყავი პირველად, რომ გავიცანი, ის იყო მაშინ 20 წლის. და აი მას შემდეგ რომ გავიცანი, მე მივხვდი, რომ ეს ის ადამიანი, რომელიც აი
რომელიც სამუდამოდ შეიძლება ადამიანს უყვარდეს და ჩემთვის ძალიან დიდი დანაკლისია, მაგრამ ეს მე არ ვთვლი, რომ ჩემთვის დაკარგული ადამიანია, ჩემთვის ჩემთან არის სამუდამოდ. აკაც და იქაც ჩვენ ერთად ვართ და ასე წელი რომ გავიდეს და იქ დარწმუნებული ვარ, რომ ეს უცვლელი გრძნობა არის სამუდამოდ. სიყვარული, უცვლელი გრძნობა რუსუდან ფეტვიაშვილმა საკუთარი ნამუშევრებით გამოხატა. ამ სივრცეში ახლა ყველა ფერი და ყველა ხაზი თავისი ისტორიას ხვება. ფაქტობრივად ყველა ახლებია ეს ნამუშევრები, დაწყებული მქონდა დიდი ხნის, მაგრამ დასამთავრებლები იყოს უყოლა და ფაქტობრივად დღეღამეს ვათენებდით, როცა თბილისში ვიყავი. სხვასორს მიმქონდა პატარა ნამუშევრები, იგივე ბერლინში მომიწია კონფერენციაზე წასულ, მე ვაშინგტონში, ასე ვთქვათ, დაჯილდოების ცერემონიალზე, იქაც ნახატები პატარები მიმქონდა, რომ ვთქვათ, ღამე მემუშაო, როცა ვთქვათ, მეცალა და ჩემმა ძმამაც, რომელსაც ჩამოსასხმელი ჰქონდა, ის ალბათ თვითონ იტყვის, მაგრამ ჩამოსასხმელი ჰქონდა ბრინჯაოში ეს ნამუშევრები და ვთქვათ, ბოლო წუთამდე, ასე ვთქვათ, ბოლო წამამდე, გუშინდლამდე და დღევანდლამდე, დღეს დილასაც კი, ნამუშევრებს ვამთავრებდი და ისე წამოვიღე ეს რაღაც რამდენიმე ნამუშევარი. დაძმას პირველი ერთობლივი გამოფენის მოსამზადებლად დრო თითქმის არ ჰქონდა, მაგრამ ამ სივრცეს ახლა რუსუდან და დიმა ფეტვიაშვილების ნამუშევრები ამშვენებს. რუსუდანმა რომ ერთობლივი გამოფენა უნდა გაკეთოს, საერთოდ მზად არ ვიყავი, ყველა ნამუშევარი ბრინჯაოში იყო გადასატანი და ცოტა შემეშინდა. რუსუდანთან ერთად გამოფენის გაკეთება ჩემთვის ასედაც და ისედაც ძალიან პასუხისმგებლობის გაკითხია. არა მარტო სიძე, ასე ვთქვათ, ჩემთვის ძალიან დიდი მეგობარი იყო, ძალიან გულდასაწყვეტი იყო ჩემთვის და მიხარია, რომ მის სახელით კეთდება ეს გამოფენა. გამოფენა ორ სამყაროს შორის გალერეის პირველი სტუმარია. სწორედ ამ ახალ სივრცეში აღმოჩნდა პირველად ერთად დაძმა ფეტვიაშვილების ნამუშევრები. ეს არის სივრცე, რომელიც საშუალებას მიცემს ნიჭიერ ხელოვან ადამიანებს წარადგინონ თავიანთი ნამუშევრები, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს საზღვრებს ფარგლებს გარეთ. ნამლესი სიტყვას იწვევს დიდებულს ნიშნავს, თუმცა ფრანგულ ტერმინოლოგიაში ძალიან ბევრ კონტექსტში გამოიყენება. ქალბატონ რუსთან ფეტვიაშვილს წარდგენა არ ჭირდება, რადგან ყველასათვის კარგად არის ცნობილი, თუ როგორი დონის მხატვარი ყავს დღეს საქართველოს მისი სახით. დიდი ხანია მასთან თანამშრომლობ და ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობაა, რომ სწორედ არტგალერეა ნობლესი იხსნება მისი პერსონალური გამოფენით და აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მას. შენ რო უყურებ ტილოს, იქ შეგიძლია დისტანცირდე, შეგიძლია სივციდან შეხვედო და შეგიძლია მთლიანობაში აღიქვა. ამიტომ აი ეს პროფესიული მიდგომა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რომ იყოს ყველაფერში და მგონია, რომ ეს ადამიანები ამას შეძლებენ. ამის პირველი გამოხატულება ისიც არის, რომ სწორედ რუსუდან ფეტვიაშვილის და ძიმა ფეტვიაშვილის ნამუშევრებით იხსნება დღევანდელი დღე და მგონია, რომ ძალიან ფეხბედნიერი იქნება ამ გალერეისთვის, რომელიც ძალიან კოლორიტულ გეოგრაფიულ წერტილშია და მგონია, რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვან სახელოვნებო ფუნქციას შეიძლება. მერე რამდენიმე გამოსვლელი იქნება და თან გასაგებია ცხიმარე ჩვენი დროის სულიად გამორჩეული ხელოვანი ძილის სალაძის მოსმენის შესაძლებლობაც გებობეს. მე ვფიქრობ, რომ რუსუდანი არის ძალიან ბომბერაზე ხელოვანი, იმიტომ რომ აი რაც ყველაზე მნიშვნელოვნად მიმაჩნია ხელოვნებაში, მას სწორედ ის აქვს. აი თავის ხელწერა არასდროს არ შეგეშლება. ის არის რუსუდანი. ყოველ შემთხვევაში მე არ მახსოვს, რომ ვინმე შეშლოდა. აი ზუსტად თავისი ხელწერა აქვს, თავის მანერა აქვს. ამ ხელწერითა და მანერით რუსუდან ფეტვიაშვილის შემოქმედება ყველასგან გამორჩეულია. მთავარი სათქმელიცა და გრძნობაც მნახველამდე ამ ნამუშევრებით მიიტანა. ნიკასნაირად ეს ჩემი საუბარი იქნება ძალიან ძირი, იმიტომ რომ ნიკას შევდებ, რომ და სიყვარული რაც არის, ეს არის უანგარი. სიყვარული, აი როგორც იტყვი, სიყვარული ყველაზე მნიშვნელოვანი. სიყვარული ყველაზე მნიშვნელოვანი, აღონ უანგარო სიყვარული არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სიყვარული სხვადასხვა გრადაციები არსებობს და სხვადასხვა ფორმები. სიყვარული რაც არის, ესე ვთქვათ, ყველაზე ფაქიზი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე ამაღლებული და ის რაც ყველაფერს ასე ვთქვათ, კურნავს, ეს არის უანგარო სიყვარული. რუსუდან ფეტვიაშვილის შემოქმედება უკვე იქცა დიდ ისტორიად. წლებთან ერთად მისი ფერწერული ტილოები საკუთარ თავგადასავალს მოგუყვებიან და გვიამბობენ ხელოვანზე, რომელმაც მხატვრობაში საკუთარი ხელწერა შექმნა.